გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4-ზე, რომელსაც თამარ ჩიხლაძე და ტელეკომპანია პირველის გუნდი წარმოგიდგენთ. არსებული პრობლემების მიუხედავად ძალიან ღია და გახსნილი კომენტარები გავაკეთეთ მიმდინარე მოვლენების შესახებ, ამბობს დონალდ ტუსკი ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრის შემდეგ. ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბათუმში შეხვდა და მასთან პოლიტიკური გზავნილები გაცვალა. ძალიან კარგი და იმედის მომცემი მომავალი აქვს საქართველოს. დარწმუნებული ვარ ერის გაერთიანებული ძალისხმევის პირობებში, სანამ შეგიძლიათ ერთად მოქმედება აზრთა განსხვავებულობის მიუხედავად პოლიტიკური დებატების პირობებში, ვიდრე ოპტიმისტურად იქნებით განწყობილნი, ეს ასეც იქნება. ამბობს ტუსკი, რომელმაც ბიძინა ივანიშვილისგან დღეს მიიღო მადლობა საქართველოსთან მეგობრობისთვის და დღევანდელი კონფერენციის ყველაზე ემოციური მომენტისთვის, როცა მან ვაჟა-ფშაველას სიტყვები კოსმოპოლიტიზმისა და პატრიოტიზმის შესახებ ქართულად წაიკითხა. ნახოთ რა კომენტარები გაკეთდა ამ შეხვედრის შემდეგ. In fact, everything. Thank you very much, Mr. Chairman, for this very interesting meeting. ბატონო თავმჯდომარეო, დიდი მადლობა ძალიან საინტერესო შეხვედრისთვის. როგორც მოგეხსენებათ, ბათუმში ვიზიტი აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილისადმი მიძღვრილ კონფერენციაზე ჩემი მისასალმებელი გამოსვლით დავიწყე. შემდეგ შედგა ჩემი შეხვედრა ქალბატონ პრეზიდენტთან, ბატონ პრემიერ-მინისტრთან, ოპოზიციის ლიდერებთან და ახლა მმართველი პარტიის ლიდერს ხვდები. დიდი მადლობა ბატონო ბიძინა. ძალიან საინტერესო და შთაგონების მომცემი შეხვედრაა. დღეს თქვენთან, თქვენს ოპონენტებთან, მთავრობასთან და ქალბატონ პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ ვგრძნობ, რომ ძალიან კარგი და იმედის მომცემი მომავალი აქვს საქართველოს არსებული პრობლემების მიუხედავად. ძალიან ღია და გახსნილი კომენტარები გავაკეთეთ მიმდინარე მოვლენების შესახებ. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ერის გაერთიანებული ძალისხმევის პირობებში, სანამ შეგიძლიათ ერთად მოქმედება აზრთა განსხვავებულობის მიუხედავად პოლიტიკური დებატების პირობებში და ვიდრე ოპტიმისტურად იქნებით განწყობილნი, ასეც იქნება. მადლობას გიხდით ამ შეხვედრისთვის. თავს განსაკუთრებულად და გამორჩეულად ვგრძნობ. მადლობას ვუხდი ქართველ ხალხს და საქართველოს. ვფიქრობ, საქართველოში ყველაფერი შესანიშნავადაა. მადლობა გადავიხადოთ კიდევ. დონალდ ტუსკს მე მახსოვს ჩემი პრემიერ-მინისტრობის პერიოდი კიდევ, როდესაც გამოუცდელი პოლიტიკოსი ვიყავი. მასთან მქონდა ყველაზე თბილი შეხვედრა და იმ დღიდან მოყოლებული ჩვენ გვაქვს ძალიან თბილი ურთიერთობები. მას უყვარს საქართველოს, საქართველოს მეგობარია. განსაკუთრებით სასიამოვნო იყო, როდესაც დღეს მან ჩვენი კლასიკოსი გაიხსენა ვაჟა-ფშაველას სიტყვები ქართულად წაიკითხა. ამით მან მოხიბლა მთელი საქართველო და მე მას დიდი მადლობა გადავეცი პირადად, რომ თუ მანამდე მას ის უყვარდათ როგორც პოზიციას, ისე ოპოზიციას საქართველოს პოლიტიკოსებს. მან მოხიბლა საქართველოს მთელი მოსახლეობა და მთელი საზოგადოება მისი ასეთი პოზიციით. მადლობა მას და ზოგადად დღევანდელი სიტუაცია, ამდენი მეგობარი, ამდენი ევროპელი ჩამოვიდა დღეს, ამდენი ძვირფასი სტუმარი ჩამოვიდა დღეს საქართველოში კიდევ ერთხელ. აჩვენებს იმას, რომ საქართველოს ორი მიმართულებით ვითარდება და ჩვენ მტკიცედ გავაგრძელებთ ამ გზას. ევროპისკენ ჩვენი გზა, ევროატლანტიკური სივრცე, ჩვენი გზა ევროპა და ჩვენ მტკიცედ დავიჭერთ ამ მიმართულებას ჩვენი მეგობრების დახმარებით, ჩვენ ჩავეწერებით ჩვენს ოჯახში განვითარებულ ევროპულ სახელმწიფოების რიგში. მადლობა კიდევ ერთხელ. ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრამ და ხელისუფლებამ დონალდ ტუსკისგან რჩევაც მიიღო რუსთაველის გამზირზე მიმდინარე პროტესტთან დაკავშირებით. სოლიდარობა გჭირდებათ ქვეყნის შიგნითაც. დემოკრატია არის განვითარებისთვის და არა იმისთვის, რომ წარმოქმნას სამოქალაქო დაპირისპირებები, უთხრა ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტმა მედიას საერთაშორისო ფორუმის დასრულების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე. ტუსკმა დადებითად შეაფასა ამ აქციების ერთ-ერთი მთავარი შედეგი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების ჩატარება პროპორციული წესით. 20 ივნისის ღამის მოვლენების გამოძახილი იყო სალომე ზურაბიშვილის სიტყვებშიც. ციტატა მიუხედავად იმისა, რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი მსოფლიოს ახალი ამბების სათაურში აღარ ხვდება, ეს ტერიტორიები თითოეული ქართველი მოქალაქის ღია ჭრილობად რჩება. ეს არის საკითხი, რომლის დავიწყება არ შეიძლება და არც მოხდება. 20 ივნისს ჩატარებული ცნობილი დემონსტრაცია ბუნებრივი გამოხატულებაა იმისა, რაც 10 წლეულების მანძილზე მწიფდება. ერთის მხრივ სუვერენული ერის აღშფოთება უკანონო ოკუპაციის წინააღმდეგ, მეორეს მხრივ იმედგაცრუება პოლიტიკური პროგრესის სიმწირის ხელახალი გაერთიანების მიმართ. ზურაბიშვილმა თქვა ისიც, რომ ინსტიტუციები გაძლიერდნენ, რათა თავიდან იქნას აცილებული ერთი ადამიანის მმართველობა. ის შეეხო 2020 წლის არჩევნებსაც. მოვისმინოთ ფრაგმენტები განცხადებებიდან, რომელიც გაკეთდა ფორუმის დასრულების შემდეგ.
არჩევნებთან დაკავშირებით მინდა მივესალმო მიმდინარე პროცესს წინა არჩევნების ხარვეზების აღმოფხვრასთან დაკავშირებით, რაზეც დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისისა და სხვების ანგარიშია მოყვანილი. ისევე როგორც მთავრობის გადაწყვეტილება 2020 წელს გამართოს არჩევნები სრულად პროპორციული სისტემით ამ ინიციატივას საქართველოს დემოკრატიული ლანდშაფტის მრავალფეროვნების გაძლიერებისთვის რეალურ შანსად ვხედავ. მოუწოდებ ყველა დაინტერესებულ მხარეს გამოიყენოს ეს შესაძლებლობა კეთილსინდისიერად მუშაობისთვის. ჩემი პრეზიდენტად არჩევის პირველივე დღიდან მმართველი პარტიის ძალისხმევის გაძლიერებაა, რათა გადავლახოთ ის ნიშნულები, რომლებიც აუცილებელია საქართველოს წინსვლისთვის და ჩვენი პარლამენტი, რომელშიც უნდა გაძლიერდეს სწრაფვა საბჭოთა მემკვიდრეობის გადალახვისათვის. ჩვენ მივდივართ იქეთკენ, რომ ქვეყანას ისტორიაში პირველად ყავდეს კოალიციური მთავრობა ახალი საარჩევნო წესების შემოღების გზით. ჩვენ რა თქმა უნდა ვეცდებით, რომ 2020 წლისთვის დავახვეწოთ საარჩევნო სისტემა, უნდა ვეცადოთ დავაკმაყოფილოთ ევროპული და საერთაშორისო სტანდარტები ამ მხრივაც. დონალდ ტუსკი პრეზიდენტის გარდა შეხვდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, მან შეხვედრა გამართა ოპოზიციასთანაც და ამ შეხვედრებზე ბუნებრივია გვერდი არაუვლიათ ქვეყანაში არსებული პოლიტიკური კრიზისისთვის და საარჩევნო სისტემის ცვლილებაზე საუბრისთვის. შტაბების თვალსაზრისით შინაარსიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ მართლაც უპრეცედენტო კონფერენციაა. ჩვენ გვყავს ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი, ასევე 8 საგარეო საქმეთა მინისტრი, კომისარი ევროკავშირიდან, საკანონმდებლო დონეზე ვიცე-სპიკერები, ევროპარლამენტის წარმომადგენლები და ვფიქრობ, რომ ზუსტად არის დრო, როდესაც ჩვენ უნდა შევაჯამოთ ის შედეგები, რომელიც 10 წლის წინ იქნა დაწყებული. ეს იყო მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ტუსკი ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი ამბობს იმას, რომ მას არ აქვს არანაირი კითხვის ნიშანი საქართველოს და ევროკავშირის მომავალ ურთიერთობასთან და საქართველოს ევროკავშირის წევრობასთან დაკავშირებით. მან ამ მხრივ ძალიან პოზიტიური, ასე ვთქვათ, პროგნოზები გააკეთა და ჩვენ ვაცნობიერებთ იმ ვითარებას, რომელიც არის ევროკავშირის შიგნით და გვესმის, რომ ეს არ არის დღევანდელი დღის ამოცანა, მაგრამ ჩვენ ძალიან კაფიოდ ფორმულირებული გვაქვს ჩვენი საგარეო პოლიტიკური ხედვა და მიზანმიმართულად მივდივართ წინ აი ამ შედეგის მისაღწევად. მე პირადად დავაყენე ასევე საკითხი ბატონ ტუსკთან იმის თაობაზე, რომ აუცილებელია ევროკავშირმა თუ არ იქნება შესაბამისი გამოძახილი საქართველოს ხელისუფლებიდან და ივანიშვილისგან დაიწყოს უკვე განხილვა იმ სანქციების, რომელიც უნდა დაწესდეს ივანიშვილთან მიმართებაში, თუ ის ღიად და აშკარად გააგრძელებს ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიული სივრცის შევიწროვებას და ოპოზიციის დევნას. ჩვენი პარტნიორები ისედაც არიან საკმარისად ინფორმირებულები არსებულ ვითარებაზე, მაგრამ ჩვენი ამოცანა გახლდათ, რომ მათ მივაწოდოთ ინფორმაციაც, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის საკვანძო 2020 წლისთვის ჩვენი პარტნიორების დახმარებით, მათი დაკვირვების ქვეშ და მონიტორინგის ქვეშ უნდა უზრუნველყოთ ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარება ივანიშვილის ხელისუფლებიდან დემოკრატიული არჩევნების გზით, რომ აქ არ განვითარდეს ის მოვლენები, რომელიც ხელს აძლევს ჩვენ არაკეთილმოსურნეს. ამ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციამ მოწოდებაში უნდა მოხდეს ყველაფერი მშვიდობიანად არჩევნების გზით და ამაში გვჭირდება სწორედ თანადგომა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებთან. ამ საერთაშორისო ფორუმზე ჩვენ ვისაუბრებთ პირველ ბლოკში, თუმცა ამ თემას უფრო დეტალურად განვიხილავთ მოგვიანებით უშუალოდ ფორუმის მონაწილეებთან ერთად. სერგი კაპანაძე ევროპული საქართველოსდან და ნინო გოგუაძე ქართული ოცნებიდან იქნებიან ჩვენი სტუმრები. მანამდე კი მოკლედ გიამბობთ დღის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბის შესახებ. სამკვირიანმა პოლიტიკურმა კრიზისმა და ქვეყანაში მიმდინარე აქციებმა ერთგვარად გადაფარა არანაკლებ მწვავე და მნიშვნელოვანი უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთა შერჩევის პროცესი. ეს პროცესი სამართლიანად ვეღარ წარიმართება კონკურსი გასაუქმებელი და თავიდან დასაწყებია. ასე მოითხოვეს დღეს იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრებმა ნაზი ჯანეზაშვილმა და ანა დოლიძემ. მათი აზრით, კანდიდატთა შესარჩევი კონკურსის ხელახლა გამოცხადება ერთადერთი გამოსავალია იმ პირობებში, როცა ეს პროცესი სერიოზული დარღვევებით მიდის. რა გახდა ასეთი რადიკალური განცხადების გაკეთების მიზეზი, რა დარღვევები დაინახეს და სად? იუსტიციის არამოსამართლე წევრები საუბრობენ ბიულეტენში აღმოჩენილ დამთხოვებზე, რაც არამოსამართლე წევრებს აფიქრებინებთ, რომ საბჭოს დანარჩენი წევრები კანდიდატებზე წინასწარ იყვნენ შეთანხმებული.
დათანხმებულები. ისინი საგანგაშოდ მიიჩნევენ იმ ფაქტსაც, რომ იუსტიციის საბჭომ კანდიდატებზე ინფორმაცია არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების მოთხოვნის შესაბამისად არ გასცა. აქ საუბარია ინტერესთა კონფლიქტზეც, ამ დეტალებზეც ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი არის დოლიძე, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი. მოგესალმებით ანა, მადლობა ჩართვისთვის. ვიდრე სასამართლოს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ. დავიწყოთ იმ პროცესებით, რომელიც დღეს მიდის ქვეყანაში. დღეს ქვეყანას ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ტრიბუნა განცხადებების გასაკეთებლად, თან იმ პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით, რაც შეიქმნა და 2 დღის განმავლობაში გვესმის პუტინისგან იქ ბრალდებები გენოციდზე, იმაზე რომ ოკუპანტი საქართველოა და არა რუსეთი, ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, ეს საერთაშორისო ტრიბუნა დღევანდელი რამდენად ეფექტურად გამოიყენა ხელისუფლებამ თავისი განცხადებებით? დიახ, სამწუხაროდ ხელისუფლების განცხადებები ევროპული კურსის შესახებ რჩება კვლავ ზოგად ლოზუნგებად. რეალურად არავითარი ევროპა არ არსებობს კანონის უზენაესობის გარეშე, არ არსებობს პროპორციული ძალის გარეშე, არ არსებობს ხალხის ხმის პატივისცემის გარეშე, არ არსებობს წესრიგის გარეშე. აი ეს ყველაფერი არის ევროპა. ევროპა არ არის მარტო ბათუმში ჩასვლა და ეგ ხელის ჩამორთმევა დონალდ ტუსკისთვის, როგორც ვიღაცებს გონია. ჩვენ ყველაფერი სინამდვილეში ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება ამას ძალიან ჩამორჩება. ჩამორჩება თუნდაც აი პუტინის განცხადებების გამოეხმაურნენ ისტორიკოსები და გამოეხმაურნენ იმით, რომ ჩვენ საქართველოში დღეს არ მიდის ადეკვატური კვლევა, ვერ მიდის ადეკვატური კვლევა თუნდაც ჩვენი ურთიერთობისა რუსეთის იმპერიასთან, იმიტომ რომ ჩვენი არქივები არის დაახლოებით ბრეჟნევის მდგომარეობაში. აი ამ თემაზე დავაზუსტებ, როცა ისინი საუბრობდნენ, რომ რატომ არ გაკეთნა ამ თემაზე კომენტარები, აქ იყო რომ ეს არ იყო ახალი, ეს ჩვენ ყოველდღე გვესმის და დღესაც გამიჩნდა რაღაც ასეთი განცდა, რომ საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია, ეს არის განცხადება, რომელიც ხშირად უნდა ვიმეოროთ, მაგრამ ამას არ ქონდა თითქოს დღეს ახალი კონტექსტი ტრიბუნაზე. მაინტერესებს თქვენც ქონდათ თუ არა მსგავსი განცდა, რომ სიტყვა სახელი და გვარი ვლადიმერ პუტინი ჩვენ დღეს კვლავ ვერ მოვისმინეთ ტრიბუნიდან. დიახ, ზოგადად უკვე ძალიან დიდი ხანია ჩანს, რომ ოცნებამ ამოწურა რესურსი ახალი ხედვის, ახალი მიმართულებების, ახალი რაიმე ცვლილების, სერიოზული ცვლილების გაკეთების ნებისმიერ მიმართულებით. გინდა შიდა პოლიტიკური თვალსაზრისით, გინდა გარე პოლიტიკური თვალსაზრისით. აი, რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობას. ეს არ იყო მოსალოდნელი, რომ ამას გააკეთებდა ვლადიმერ პუტინი და რუსეთი გააკეთებდა გულისხმობ ფრენების გაუქმებას. სულ ცოტა ხნის წინ ნახეთ ჩვენ იგივე მეთოდი გამოყენებული ერდოღანის მიმართ და თურქეთის მიმართ. და ფაქტია, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ აქამდე არაფერი არ გააკეთა. არავითარი ანტიკრიზისული გეგმა არ არსებობს, რომ ჩვენ ისევ როგორც საბჭოთა დროს ვიყავით მიბმულები, როგორც ნარკომანები რუსულ ბაზარს, აი სწორედ ასე არ ყოფილიყავით მიბმულები. არ მოხდა ჩვენი ეკონომიკის დივერსიფიცირება, ისევ იქწავიდა ჩვენი ღვინო, ისევ იქწავიდა ჩვენი სურსათი, ისევ მივებით რუს ტურისტებს, მაშინ, როდესაც ძალიან დიდი მეცნიერება და კვლევა ვისაც არ აგვაქვს და რომ არც ჭირდება იმას, რომ ნახო რა მოუვიდა თურქეთს რამდენიმე წლის წინ. და ნახეთ, 9 თვე დაჭირდა ერდოღანს მაგისთვის, რომ ის წნეხი ყოფილიყო მასზე და ბოდიში მოეხადა პუტინისთვის. აი, მე დღეს ვკითხულობ, აი ამ ფორუმის მაგივრად, სად არის ის ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც ხელისუფლებას უნდა დაედო, ჩვენთვის უნდა ეჩვენებინა, რომელიც უზრუნველყოფს, რომ მე გუშინ მოვდიოდი ღვინის აღმართზე, თბილისში და ჩვეულებრივი ადამიანები წუხან. უშუალო შედეგით კი არ წუხან, ისინი წუხან მომავალი შედეგით, აი რა მოხდება აგვისტოში, წუხან სასტუმროები. მე არ ვამტყუნებ ადამიანებს, რომლებიც მე სანიშნავს, რომ ისინი არ არიან პატრიოტები, უფრო მეტად პატრიოტები არიან, ვიდრე ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, იგივე 2008 წელს სხვათა შორის, მაგრამ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას მოეთხოვება სწორედ პასუხი, თუნდაც მოუპასუხებენ ხმამაღლა განცხადებებს. სად არის გეგმა, როგორ აი ეს მილიონობით ლარი, რომელიც უნდა შემოსულიყო ჩვენ ეკონომიკაში და ის პოტენციალური დანაკარგი, რომელიც იქნება, აი როგორ რა ტიპით აპირებს, რომ ხელისუფლება ამას გეგმას ვერ დავარქმევ, თუმცა შეიძლება დავარქვათ სტრატეგია იმ განცხადებებს, რაც კეთდებოდა, ხო, ხელისუფლების მხრიდან ამ 2 დღის განმავლობაში და თუ პროცესს შევაფასებთ შედეგი არის, რომ სანქციები არ არის დღეს საქართველოს მოსახლეობის ჯიბეზე. როგორ ფიქრობთ, ეს სასარგებლოა ქვეყნისთვის თუ გულბრყვილო არ არის კითხვის ასე დასმა თუ არა, ანუ ამან მოიტანა რაღაც თქვათ ფინანსური სარგებელი, თუმცა უფრო ფართო პერსპექტივაში რა შედეგი დადგა ქვეყნისთვის. უმთავრესი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ ორი მოცემულობა არის ჩემი აზრით აუცილებლად გასათვალისწინებელი. ჩვენს
დასავლურ კურსს, რეალურად დასავლურ კურსს, აი საქმეში დასავლურ კურსს, როდესაც თვეობით არ გიწევს რაღაცი სასამართლოს ლოდინი. აი ეს არ არის დასავლეთი და ეს არ არის გერმანია და ეს არ არის საფრანგეთი. რეალურ დასავლურ კურსს ალტერნატივა არ აქვს და იმ გეოგრაფიულ მოცემულობას, რომ ამხელა იმპერია არის შენი მეზობელი, ამას ალტერნატივა არ აქვს. ჩვენ ხელისუფლებას უნდა ქონოდა აქამდე გუშინ აღმოაჩინეს, რომ რუსეთს დარჩება ეს ბერკეტი, რომელსაც გუშინ არ გამოიყენებს თავისი სტრატეგიული ამოცანებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ისინი მუშაობენ სავარაუდოდ, მათი სამსახურები მუშაობენ ჩვენი ქართველების გულების მოგებაზე, ევროპული ფასეულობების ალტერნატივის თვალსაზრისით. ამიტომ გაკეთდა ეს განცხადებები. უცებ ესე იგი ლმობიერ მეფეთ მოგვევლინა ლმობიერი რუსეთის ხატის შექმნა იყო, თუმცა დაცინვის ფონზე, იმიტომ რომ ამასთან მოხდა ეს სერიოზული ბრალდებები, ორი ნაწილია აქაც. კი, ამასთან მოყვება ის რეალური ფაქტი, რომ შენი მილიონზე მეტი ადამიანი მძევლად ყავს თავისი ჯიბით და თავისი ოჯახებით, ეს არის მძევლად აყვანილი ხალხი. რუსეთის შუაგულში ყავს. ეს არის რეალური მოცემულობა და ხელისუფლებას ჯერ ეს ერთი ხო გამოსაძიებელია, როგორ მოხდა ეს გავრილოვის ამბავი და მეორე მხრივ ხელისუფლებას, რომელსაც არ შეუძლია რომ წინასწარ გათვალოს და გეგმა კონდეს მაგიდაზე, კი არ ჩაუვარდეს მუხლებში. აი ესე რა აღმოჩნდა, რომ ისინი ჩაუვარდნენ მუხლებში, მეტაფორულად რო თქვა, პუტინს, რომ ოღონდ არ შემოიღოს სანქციები. სინამდვილეში ხელისუფლება ეს გეოგრაფიული მოცემულობა არ შეცვლილა, ეს იმპერია აქ არის. მისი თუ ჩვენ გვაქვს რაიმე ანალიტიკა და მე ეჭვება რომ გვაქვს, უნდა გქონდეს ანალიტიკა. რუსეთის პოლიტიკურ წრეებში რა ხდება, რას აპირებენ შემდეგს და ასე შემდეგ, არ გვაქვს სამწუხაროდ. ისეთი როგორც უნდა გქონდეს. იცით როგორ მე ხა არაერთი ევროპული უნივერსიტეტი და ამერიკული მაქვს დამთავრებული. თავდაცვის მინისტრის მოადგილეც ვიყავი. სინამდვილეში საქართველოს აი მთელი ჩვენი 100 წელზე მეტი ურთიერთობიდან გამომდინარე 200 წელზე მეტი რუსეთთან მიმართებაში შეგვიძლია გქონდეს საუკეთესო ანალიტიკა და იქით შეგვიძლია ჩვენ ვასწავლოთ ბალტიისპირეთის ქვეყნებს, ევროპის ქვეყნებს, სადაც ეძებენ ანალიტიკას, როგორ ურთიერთობენ რუსეთთან. ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს? ნუ აი ესე, ქართული ოცნების უნიათობაში ვატარებთ დროს. აი გავრილოვის ჩამოსვლა ახსენეთ და დღეს რუსთაველის გამზირზე მიმდინარე პროცესების გამოძახილი გაჩნდა დონალდ ტუსკის განცხადებაშიც, როდესაც მან თქვა, რომ დემოკრატია არ არის სამოქალაქო დაპირისპირება, სოლიდარობის მნიშვნელობაზე იყო იქ ხაზგასმა. აი როგორ ფიქრობთ, ამ შემთხვევაში რისი თქმა შეიძლება რა ტიპის მინიშნება იყო ეს ტუსკის მხრიდან სიტუაციის შეთანხმების განეიტრალების თუ როგორ შეიძლება აღვიქვათ რომ დემოკრატია ნიშნავს ამასაც დემოკრატია ნიშნავს სოლიდარობას პირველ რიგში. დიახ, უდაოა რომ როდესაც რუსთაველის გამზირზე და მე აქ გულისხმობ კონკრეტულად მე მგონი ეს იყო პიკს ამან მიაღწია 8 ივლისს, როდესაც 8 სხვადასხვა დემონსტრაცია იყო ერთდროულად თუ მიმდინარეობდა რუსთაველის გამზირზე, უდაოა რომ ეს ამძაფრებს პარალელურად ეგრევე ეგზავნება ჩატყობინებები ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომ ნუ გაივლით რუსთაველზე უსაფრთხო არ არის, ეს აზიანებს ტურიზმს და ასე შემდეგ. უდაოა ეს. მაგრამ და ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც ჯერ ჩვენ არ მივახციეთ და მე მგონი ეს არ ხდება აქ სპეციალურად, რომ ყველაფერი ეს არის არაჩვეულებრივი გამოვლინება გამოხატვის თავისუფლების მანამ სანამ იქ იქნება ძალადობა. როგორც კი იქ არის ნებისმიერ საჯარო შეკრებაზე ვლინდება და ამ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა მიუთითებ ლევან ვასაძესა და მის ჯგუფებზე, იქ ვლინდება ძალადობისაკენ ან მინიშნება, ან ძალადობის ნიშნები სადმე, მაშინვე რა თქმა უნდა საფრთხე ემუქრება დემოკრატიასაც, კონსტიტუციასაც, თავისუფლებასაც და ყველაფერს ვისთვის ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, ეს არის ხელისუფლების თავის ტკივილი. რა თქმა უნდა, ხელისუფლების ორმაგი სტანდარტი ამასთან დაკავშირებით არის ცალსახა. როდესაც პირველად გამოვიდნენ ადამიანები, მე ლევან ვასაძეს ჯგუფიდან ძალადობის მოწოდებებით, მაშინ ვერსად ვერ ნახეთ ჩვენ გიორგი კახარიას სხვათა შორის. მაშინ ხელისუფლებამ არ ჰქონდა არავითარი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ეს ადამიანი რაღაც საოცარ მართლაც პირველ ყოფილ მუყარებს ჰქონდა მაშინ ადგილი. თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცნაირად თითქოს ამოიწურა ეს თემა მაშინ, როცა კონტრაქცია არ გაგრძელდა მეორე დღეს და როცა ვთქვათ სანდრო ბროგაძე ქართული მარში იქ არ მივიდა. იმიტომ მინდა ვილაპარაკო უფრო
მნიშვნელოვანი ისეთ თემაზე, სადაც ჯერ გვაქვს კიდევ ბევრი კითხვა დარჩენილი, რა მოხდა იმ ღამეს ძალის გადამეტებასთან დაკავშირებით. შინაგან საქმეთა მინისტრის შეხვედრის შემდეგ ექსპერტებთან გაჩნდა გარკვეული ტიპის ინფორმაციები, თითქოს აი ამ დახურული სივრციდან გამოვიდა, რომ იქ რეზინის ტყუები გამოიყენეს იმიტომ, რომ დიდი ტყუები, იმიტომ რომ რაღაცამ არ იმუშავა პანკიში და იყო საუბარი გარკვეული ტიპის საშვების რევოლუცია, ეს დაარქვა ოპოზიციამ ამ ყველაფერს, რომ საშვებმა შექმნა საფრთხე. რა ანალიზის გაკეთების საშუალებას იძლევა ეს ინფორმაცია, რაღაც დეტალები, რაც გვაქვს ჩვენ დამატებით. დიახ, აი დემონსტრაციების საკითხს დავამთავრებ პირველ რიგში. პრაიდის და ანტიპრაიდის მოძრაობები არის ძალიან ჩვეულებრივი ევროპული მოვლენა, ორივე. აი ნახეთ საფრანგეთი, ნახეთ ამერიკა თუნდაც მანამ სანამ ეს არის შვიდობიანი, აი ხლა იქნება დიღმის პარკის დემონსტრაცია, შვიდობიანი დემონსტრაცია არის ზუსტად რუსეთში არ ხდება. ხო გახსოვთ რას უშვებიანი ქუჩაში გამოსვლობა, ჩვეულებრივი ამბავია მილიციის მხრიდან. ჩვენ შემთხვევაში ჩვენი შინაგან საქმეთა სამინისტრო აშკარად მოქმედებდა შერჩევით მანამდე. ხელს უწყობდა, ხელს აფარებდა ადამიანებს, რომლებიც გამოდიოდნენ კონკრეტულად და იმ მუქარას მოითხოვდნენ და ძალადობაზე ემუქრებოდნენ. ჩემი გადმოსახედიდან კანონის წირაში ყველა თანასწორია. მე მაგალითად დავაჯარიმებდი ყველას, რომელიც შეიგინებდა, მიუხედავად იმისა, მეკვირს რას აკეთებს კომუნიკაციების კომისია. მათ ჰქონდათ საშუალება, რომ დაეჯარიმებინათ ჟურნალისტი, რომელიც შეიგინება ეთერში. აი ხლა აქ რო შევიგინოთ, დარწმუნებული ვარ, რომ დაგაჯარიმდებენ. ცალსახად მთავარი ფასელობა აქ არის, რომ კანონის წინაშე ყველა უნდა იყოს თანასწორი. გაპიარებული ჟურნალისტი, რომელიც შეიგინება, უნდა დაჯარიმდეს თუ ამის საშუალება იქნება. მოძალადე თუნდაც მრავალმომხრეიანი ადამიანი, რომელიც დაემუქრება სხვას ძალადობით, იგივე ნიკა გვარამიას დაემუქრება, იმასაც უნდა აგოს პასუხი კანონის. რაც შეეხება გახარიას პასუხისმგებლობას და იმას, რომ სამი კვირა გავიდა კი სწორად ვამბობ, სამი კვირის შემდეგ არ არის არც ერთი დასჯილი სამართალდამცველი, ჩვენ არ ვიცით კონკრეტული სანქციების ან გამოძიების შედეგების შესახებ და გვაქვს მხოლოდ ეს ინფორმაცია ნახევრად კულუარული, შეგვიძლია ვთქვათ, რაც ეხება საშვებს, ტყუებს და ასე შემდეგ. ხო, საქმე რა შეიძლება? ფაქტია, რომ ჩვენ ვაწარმოებთ აი რაღაცა დე ფაქტო გამოძიებას. იმას საზოგადოება ხედავთ, ხან რა ვიდეოს უყურებთ, ხო, მკითხაოთ. დე ფაქტო ავიღეთ ხელში ეს გამოძიების რაღაცა უფლებამოსილება და ვაწარმოებთ გამოძიებას, რომელიც უნდა გააკეთოს იმ ორგანომ, ვისთვისაც ვიხდით ჩვენ გადასახადებს, ხო? ისევ ის პრობლემა დგემა, რა პრობლემასაც და რა კითხვასაც ვერ უპასუხა აქამდე პროკურატურამ, ვერ უპასუხა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ეს არის, რომ ისინი აწარმოებენ შერჩევით სამართალს და როდესაც დგება სერიოზული კითხვები, ისინი ამ კითხვებზე ვერ პასუხობენ. ეს გამოავლენ თუნდაც ის ფაქტი, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებს დანაშაულებს, სადაც შეიძლება იყოს პასუხისმგებელი შინაგან საქმეთა მინისტრი. ხა მართლა ჩარით ხო არ არის დახურული ეს ქვეყანა. ჯერ კიდევ გამახსენდა მე ამასთანავე, არ ელაპარაკე, რომ პროკურატურა იძიებს ასე პასუხს. არა, გაყოფილი, როგორც ჩანს, მაგათ აქვს გაყოფილი. კი, არა, ამასთანავე გააკეთა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა. მე გაყოფილია, იქ ორ ნაწილად არის საქმე გაყოფილი, მე მგონი ძიმე მუხლები აქეთ არის და ძალადობები აქეთ არის. ორივეგან იკვეთება შინაგან საქმეთა სამინისტროს მთელი აპარატის პასუხისმგებლობა. იმისთვის შექმნეს მათ ეს დამოუკიდებელი ინსპექტორი, წესით ინსპექტორს უნდა გამოეძიებინა ეს ყველაფერი, მაგრამ ინსპექტორის უფლებამოსილება ძალაში აქამდე ვერ შევიდა. გადავადა და ფინანსების არარსებობის გამო. ხო, სინამდვილეში იმიტომ რომ არავინ არ იყოს დამოუკიდებელი ფიგურა, რომელიც კითხვაზე პასუხს გასცემს. კი ბატონო, აქ თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც საუბრობდა ყოველთვის ამ პროცესებში ორივე მხარის პასუხისმგებლობაზე, არა მხოლოდ ხელისუფლების, არამედ იმ ადამიანებისაც, რომლებიც პარლამენტის წინ იყვნენ და ნიკა მელიას გულისხმობ პირდაპირ, რომელიც ამბობდა, რომ ეხლა დროა შევიდეთ პარლამენტში მშვიდობიანად. დღეს გამოჩნდა ახალი ვიდეო ჩანაწერი, რომელმაც მელიას მისცა გარკვეული მორალური უპირატესობა, მან ასე უწოდა ამ ყველაფერს, სადაც ჩანს, რომ იმ მომენტში იწყება ცრემლსადენი გაზის გამოყენება, როდესაც მოლაპარაკებებზე მიდის რაღაც გარკვეული დიალოგი. კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე იქ ვიყავი და მახსოვს ასე, რომ ნამდვილად კართან ამ დროს კვლავ იყო ეს შეხლა-შემოხლა და ეს დაძაბულობა ამ მომენტში არ იყო მოხსნილი, ამ კადრში ეს არ ჩანს. თუმცა მოცემულობა ის არის ის, რომ მოლაპარაკებებზე მსჯელობენ და ამ დროს იწყება სწორედ ცრემლსადენი გაზის გაშვება. თქვენ როგორ შეაფასებთ მისცა ამან მელიას არა მხოლოდ მორალური, არამედ თუნდაც სამართლებრივი უპირატესობა, რა წონა შეიძლება ქონდეს ამ? დავიწყოთ იქიდან, რომ მე პირადად
იქ ვიყავი, აი მიკროფონთან მდგარ ჯგუფთან, როდესაც დაიწყო და იქ ადამიანებმა, ეხლა ვერავის ვერ ხედავდი ის ახლოს არ იყო, ადამიანებმა დაიწყეს აი ეს შეხლა შემოხლა და ეს იყო მიდიოდა უკვე ძალადობის ესკალაცია ნელ-ნელა და იმისთვის გვჭირდება ჩვენ ეს პროცესი და იმისთვის გვჭირდება სასამართლო, რომ მათ გაარკვიონ სინამდვილეში რა მოხდა. აქ არის ამოსავალი წერტილი. მეორე თემა, რაც შეეხება თვითონ მელიას პასუხისგებლობას. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მთელი ძალაუფლების ბერკეტი ფოკუსირებულია ოცნების ხელში და რა თქმა უნდა, მელია წარმოგვიდგება და ის რამდენიმე ადამიანი, რომელსაც ახლა დაატარებენ პროკურატურაში, მე მართლა თან დეჟავუ მაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი პირიქით მახსოვს, ისინი დაატარებდნენ ვიღაცას პროკურატურაში, იგივე ბრალდებებით, მელიას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა გამოიყენება ეს მთელი ძალაუფლების ბერკეტები იმისთვის, რომ წნეხი მოიტან და ჯოხი გადატეხონ რამდენიმე ლიდერზე ოპოზიციის. სინამდვილეში ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ ობიექტურობაზე რა მოხდა და მინდა მოლაპარაკებაზეც დავსვა კითხვა. რას აკეთებდა? მე მინდა დაიბარონ პალიკო კუბლაშვილი და გამოაქვეყნან მისი ჩვენება. ძალიან მნიშვნელოვანია. ვიღაცებს ბრალი არედებათ, მიმდინარეობს გამოძიება, გადატრიალების ძალიან ძიმე მუხლია ეს არის და ამ დროს ორ ფლანგს შორის თურმე მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომლის ცენტრში არის ნაციონალური მოძრაობის აქტიური წევრი, უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის, ყოფილი თავმჯდომარის ძმა, პავლე კუბლაშვილი. ანუ რას ნიშნავს? ან მიდიოდა მოლაპარაკებები და ეს მაშინ ესე იგი ეს არ იყო დანაშაულის მცდელობა, თორე გამოდის რომ ამის თანამონაწილე იყო პავლე კუბლაშვილი, აბა რა. ან ეს იყო დანაშაულის მცდელობა და მაშინ მთელი ეს შემადგენლობა აგებს პასუხს. აი, შუაში მოლაპარაკებები მიდიოდა უკვე არის გაბათილება იმ ფაქტის, რომ იქ რაღაც ძალადობრივ დამხობაზე და გადატრიალებაზე ვილაპარაკოთ შეიძლება. არა, უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი კითხვა, რომელიც ამ პროცესში უნდა დაისვას. რა ეტაპზე დაიწყო მოლაპარაკებები, ვინ ჩართო ამ პროცესში და ამას პოლიტიკური მნიშვნელობაც აქვს. ეხლა ჩვენ ტელევიზორში უყურებთ, ერთმანეთს ხოცავს ვითომ ეს ორი ძალა და თურმე ამის უკან, რაც ჩვენ მიტინგზე ვნახეთ, მიმდინარეობს. რატო ჩემთან და თქვენთან არ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები? იმიტომ მიტინგზე არ ვიყავით. მიმდინარეობს მოლაპარაკებები, პალიკო კუბლაშვილი ყოფილი ხელისუფლების აქტიური წევრი არის, აქტიურ კონტაქტზე ორ მხარეს შორის. ეს მე ისე მაეჭვებს მორიგ საკითხზე, რომ იმ თემაზე, რომელზეც ყოველთვის კონდა ლაპარაკი. ხომ არ არის ამ ორ ძალას შორის შეთანხმება და ფაქტია, რომ საკომუნიკაციო არხი გახსნილია, რომ მათ კონდეთ განაწილებული აი ეს პოლიტიკური ვერი და აქ სხვა არავინ არ გამოჩნდეს. კარგი, ვისაუბროთ თემაზე, რომელიც როგორც თქვი, გადაიფარა ნამდვილად, მათ შორის მედიის ყურადღების მიღმა არ რჩება, თუმცა პირველ თემებში აღარ არის, ეს არის სასამართლოს თემა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მწვავე. დღეს ძალიან რადიკალური მოთხოვნა ჰქონდათ თქვენ და ნაზი ჯანეზაშვილს. რა არის არგუმენტები ამ რადიკალური მოთხოვნის, რომ საერთოდ უნდა შეჩერდეს ეს პროცესი, რომლისკენაც ჩვენ მივდიოდით ხანგრძლივი საპარლამენტო განხილვების, ბევრი დებატის და ასე შემდეგ. მივდიოდით ფინალამდე და თქვენ ამბობთ, რომ აი ხლა ბოლო ეტაპზე ეს უნდა გაჩერდეს. დიახ, ჩვენ ზუსტად ბოლო რამდენიმე თვეა მიუთითებთ, რომ არის ესე პერიოდულად მიუთითებდით იმ დარღვევებზე, რომელიც გზადაგზა აღმოვაჩინეთ. აქ საუბარი არის, ახლა დღეს მართლა ვამბობდით, რომ მე მგონი ეს კონკურსი არის, ეს არის ვიღაცის ბავშვის ნათლობა. იმდენი ნათესავია თავმოყრილი ამ პროცესში. მართლა თავი ნათლობაზე მგონია. თამარ ონიანის მაზლი, ირაკლი შენგელიას სიძე, აი ხალხნო, ეს არა გვაქვს საუბარი მართლა ვიღაცის ქორწილს სადღაც რაიონში. ეს არის ან თბილისში, რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის პროცესი. იმდენი ინტერესთა კონფლიქტია, იმას რო თავი დავანებოთ მაგალითად, რომ ინფორმაციას იუსტიციის საბჭო კანდიდატებთან დაკავშირებით არ გასცემს. ამაზე რამდენი ხანია ვსაუბრობთ? 31 მაისს მოითხოვეს არასამთავრობოებმა ეს ინფორმაცია, მიიღეს უარი და იმის მერე არის ჭიდაობა. ოღონდ რაზეა საუბარი, რომ მაგალითად, აი ბატონი აზნაურაშვილი, ეს მაზლი ჩვენი იუსტიციის საბჭოს ერთ-ერთი წევრის, თამარ ონიანის ვინ არის? ეს ძალიან უცნაურია, თქვენ კარგად ერკვევით უკვე. არა, ხო, უცნაურია, შემიძლია მართლა ნათესავი ყოფილი გამოკვერინ ვინ არის? და გავიხსენო. ხო და რა დავაშავეთ და რატო აღმოჩნდით ამ ნათლობაზე ვერ გავიგეთ ამ ქორწილში სახელმწიფო ორგანოში მუშაობთ. კონსტიტუციურ ორგანოში მუშაობ და გადაქცეულია ესეთ რაღაცა ოჯახურ შეკრებად. სამარცხვინოა ეს ყველაფერი. მე მგონი
ცალკე სირცხვილია უნდა დავიწყოთ ჩვენ აქ იმდენად სასამართლოში იმდენად სასირცხვილოა ეს ყველაფერი მიაღწია იმ პიკს რომ ინფორმაციის გაუცემლობა ბიულეტენები რომელიც ერთმანეთს გაავს აი სამოსნების მიერ ერთმანეთ გადაწელი ამას სახალხო დამცველი მიუთითებს კვლევა ჩაატარა მან ინტერესთა კონფლიქტი გიორგი მიქაუტაძე თან კანდიდატურა და თან ხელს აწერს საბუთებს აი ესეთი დონის დარღვევები უკვე თან 8 თუ 9 დარღვევა შემოვხაზეთ ჩვენ მიუთითეთ აღწევს იმით, რომლის გამოსწორების საშუალება თან იუსტიციის საბჭოს ჰქონდა მანამდე, ვისაც ამას ვაყენებთ. აი ამ ბერკეტებმა არ იმუშავა, რაზეც პარლამენტმა იმსჯელა ამდენი ხანი. საბოლოოდ გამოვიდა, რომ ეს ფილტრი არ აღმოჩნდა საკმარისი შედეგის მისაღებად. საბოლოოდ გამოვიდა, როგორც ჩვენ ვამბობდით, რომ ირაკლი კობახიძის მიერ ხსოვნა იყოს ხოთაშორის მისი პოლიტიკური ხსოვნა უნდა იყოს კი პოლიტიკური ხსოვნა იყოს ირაკლი კობახიძის მიერ დაშავებული საქმე ანუ დაწერილი ეს კანონი არ ვარგა და მან დატოვა სწორედ ის ხრელები, აი მაგალითად, მან დატოვა ის ხრელი, რომ გიორგი მიქაუტაძე არის ერთ-ერთი კონკურსანტი, ამავე დროს საბჭოდან სია რო უნდა გაეგზავნოს, სადაც თავისთავად უნდა ეწეროს ასევე, ხო, მისივე იმედით, თვითონვე უნდა მოაწეროს ამას ხელი. პროცედურა სხვა როგორ უნდა გააკეთოს, ეს არ აგვაქვს, იმიტომ რომ ესეთი კანონ პროექტი დაწერა მიზანმიმართულად ირაკლი კობახიძეს. მოკლედ, ამ პროცესმა მიაღწია აპოთეოს, ეს პროცესი არის დაშავებული, დაზიანებული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მის გაგრძელებას აზრი არ აქვს. და ამის ბერკეტი არსებობს შეჩერების ვის აქვს ეს ბერკეტი, რომ აი ეს მოთხოვნა რეალობად იქცეს, მოკლედ ამაზე ვისაუბრეთ. იუსტიციის საბჭოს შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ეს კონკურსი არ გააგრძელოს, მარტივად გადაწყვეტილების საშუალებით მოხდება ეს და გამოვაცხადოთ ახლიდან კონკურსი არა 20 კაცზე რო ქართულმა ოცნებამ ანუ საპარლამენტო ბერკეტი აღარ არის ეს ორივესაც ჩვენს გვაქვს და პარლამენტსაც თავისთავად შეუძლია ეს განხილულად დატოვოს. ძალიან დიდი მადლობა ანა დოლიძეს უსმენთ პირდაპირ ეთერში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრს. რეკლამის შემდეგ სულ რამდენიმე წუთში ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით საერთაშორისო ფორუმს, რომელიც მიმდინარეობს ბათუმში და სადაც საუბრობენ ქვეყნისთვის ისეთ მნიშვნელოვან თემებზე, როგორც არის ევროკავშირთან ურთიერთობა და ოკუპაცია. მე შეგახსენებთ, რომ ეს ფორუმი დღეს გაიხსნა ახალგაზრდების საპროტესტო აქციის ფონზე, რომლებიც იქ მივიდნენ საყვირებით, სასტვენებით, პუტინის პლაკატით და ასევე მთავარი მოთხოვნით შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომის შესახებ. რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, დაგველოდეთ. დღის ამბები 4-ზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდება, განვაგრძობთ საუბარს იმ საერთაშორისო ფორუმზე, რომელიც იმართება ბათუმში და რომელიც ეძღვნება აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის თავს. ჩვენ მოვისმინეთ ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტის დონალდ ტუსკის განცხადებები, რომელიც დღეს შეხვდა პრეზიდენტ საულმე ზურაბიშვილს, პრემიერ მამუკა ბახტაძეს, პარტიის თავმჯდომარეს, ქართული ოცნების თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილს და ის შეხვდა ოპოზიციასაც. ოპოზიცია წინასწარ საუბრობდა იმ თემებზე, რომლის წამოწევასაც აპირებდა ტუსკთან შეხვედრაზე და ბუნებრივია ამ თემებს შორის იყო ის პოლიტიკური კრიზისი, რაც არის საქართველოში და იყო პროპორციული საარჩევნო სისტემა. როგორც არ იმართა ეს შეხვედრა, ამ თემებზე ხო უფრო დეტალურად მოვისმენთ პასუხებს ჩვენი სტუმრისგან სერგი კაპანაძე გვერდება პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით ბატონო სერგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საჯარო განცხადებებში ჩვენ მოვისმინეთ გარკვეული მინიშნებები ტუსკის მხრიდან, იქ საუბარი იყო სოლიდარობის აუცილებლობაზე და ბუნებრივია პროპორციული არჩევნების სიკეთეებზე. თუ შეგიძლიათ გითხრათ უფრო მეტი დეტალი, რა თემაზე ისაუბრეთ, რა თემებზე ისაუბრეთ მასთან შეხვედრისას და როგორი იყო პასუხები. მადლობა ჩართვისთვის. ჩვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა დღეს, ერთ-ერთი იყო სწორედ ტუსკთან. ტუსკი არის ძალიან კარგად ინფორმირებული ყველაფერზე, რაც საქართველოში ხდება, ზედმიწევნით იცის ყველა საკითხი, დაწყებული 20 მინუტის მოვლენებით და გაგრძელებული მესმინდინარე პროცესებით. ფედერალურ ასევე პარალელურად იმართებოდა სიცხვილიას აქცია და ყველა მონაწილე ამ კონფერენციის საქმის კურსია გახარე გადადგომის მოთხოვნასთან დაკავშირებით. ამ კონკრეტულ აქციაზე დაგისვეს კითხვები ბატონო სერგი, აი რა ხდება გარეთ იკითხეს თუ ეს ისედაც ნათელი იყო. რა თქმა უნდა, ყველა საინტერესებდა რა ხდება გარეთ და ყველა მათ შორის თვითონ იმ ახალგაზრდებისგანაც და ჩვენგანაც ბუნებრივია მიიღო ახსნა თუ ვინ არიან ეს ახალგაზრდები, რა სიტყვენ და რატომ, მაგრამ ეს ყველა კარგად იცის ისედაც ეს სრულიად ნათელი არის საერთოდ საზოგადოებისთვის. შეეხება ტუსკთან შეხვედრას, ჩვენ ამ თემებზე გვქონდა ბუნებრივია საუბარი, მას ჩვენი პოზიცია გავაცანით, იმასთან დაკავშირებით, რატო არის ეს კრიზისი გამოწვეული, რა მიზეზებით არის გამოწვეული, რატომ მიმდინარეობს
როგორ მოხდა ისე, რომ ბოლო 7 წლის განმავლობაში საქართველოში გაიზარდა მუსლიმი გავლენა და როგორ ეწინააღმდეგება ამას ყველაფერს ქართული ხალხი, რაც აისახა სწორედ იმ დღის პროტესტებში, 20 ივნისის პროტესტებში. მე როგორ მოხდა გავლენები ამბების პასუხისმგებლობა იყო ეს ყველა თემა ამ კარგად იცის და ჩვენგანაც მიიღო ამ შესახებ ინფორმაცია და ბუნებრივია იმ თავარ გამოწვევებზე, რომელიც წინ გვაქვს ყველას. ესეთი არის ბუნებრივი ანტენის განმტკიცება, გაფარია გადადგომისთვის და მე უკვე პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა და ის პოტენციური პრობლემები, რომელიც ამას შეიძლება თან ახლდეს. ერთის მხრივ ეს არის წინასაარჩევნო ძალადობა, რომელიც ყველა არჩევნებს ახლავს ხოლმე, მათ შორის აი კრიმინალების გამოყენების გზით ქართული ოცნების მხრიდან. მეორე ეს არის ამომრჩევლების მოსყიდვა, რომელიც ასევე ცნობილი პრობლემა არის ჩვენი ევროპელი პარტნიორებისთვის და ბატონისთვისაც და ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მათ შორის სერგი, კონკრეტულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე იქ იყო საუბარი დეტალებზე, მაგალითად უბარიერო სისტემაზე. იყო ამასთან დაკავშირებით გარკვეული კრიტიკა გამოთქმული, რადგან ჩვენ მოვისმინეთ, თქვათ, რამდენიმე კომენტარი, რომ ევროპული გამოცდილებით რამდენიმე ქვეყნის გამოცდილებით, მათ შორის პოლონურითაც თუ არ ვცდები, ბარიერი არსებობს. აი ამ თემაზე თუ იყო საუბარი და პოზიციები როგორი იყო? ამაზე მქონდა საუბარი, ყველას ისმის, რომ უბარიერო საარჩევნო სისტემა სჯობს, რა თქმა უნდა, დღეს არსებულს, მაგრამ არ არის ყველაზე კარგი. რომ ისეთი ბარიერი როგორც არის 3% ან 5 ბარიერი, რაც უკეთესი იქნება, ისევე როგორც ბლოკების დაშვება იქნება უკეთესი. ეს ჩვენ ბევრჯერ მოვისმინეთ სხვადასხვა ჩვენი პარტნიორის მხრიდან და ის რომ ეს დეტალებიც ჩვენმა პარტნიორებმა იციან, კარგად მეტყველებს იმაზე, თუ როგორ ადევნებენ ისინი ჩვენ ქვეყნებში მიმდინარე პროცესებს. ამიტომ ჩვენ როდესაც ამ თემებზე გვექნება უკვე სამუშაო ჩვენს კოლეგებთან, ასე ვთქვათ, ქართული ოცნებიდან, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ პარლამენტში ყველას ხარდაჭერა დაჭირდება ამ საფუძვლებას. ჩვენ ამ არგუმენტებსაც გამოვიყენებთ, ჩვენ ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან მოსმენილ არგუმენტებს, რომ უჯობესი არის იყოს ბარიერიანი საარჩევნო სისტემა და ბლოკებიანი. თუმცა ჩვენ მათ შორის ბატონ ტუსკსაც ავუხსენით, რომ თუ ივანიშვილი არ წამოვა ამ დათმობაზე სამუშაო პროცესის ფარგლებში, ჩვენ ვაპირებთ მაინც ხარი დაუჭიროთ პროპორციულ სისტემას, იმიტომ რომ ეს სისტემა ჯობის გაცილებით დღეს არსებულ აბსოლუტურად მანკიერ ამერეულ მაჟორიტარულ პროპორციულ სისტემას. მოკლედ, რო შევაჯამო, ბატონი ტუსკი ძალიან კარგად ერყვა ამ საკითხებში და ის ჩვენ შეგვიდა, რომ ამ თემებზე ისაუბრებდა ქართული ოცნების ლიდერები, მათ შორის ბატონ ივანიშვილთან. ჩვენ შემდეგ ხონდა სწორედ მას შეხვედრა ივანიშვილთან. კი ბატონო და საკმაოდ ოპტიმისტური იყო განცხადებები ივანიშვილთან შეხვედრის შემდეგ, ეს რაც გაკეთდა საჯაროდ და ოფიციალურად. მე აქვე მინდა კითხოთ დღევანდელ ტრიბუნის მნიშვნელობაზე. ეს არის ცალსახა, რამდენად მნიშვნელოვანი საერთაშორისო ტრიბუნაა, თუმცა რამდენად სწორად გამოიყენა ის დღეს საქართველოს ხელისუფლებამ. აქ გაკეთდა განცხადებები ოკუპაციაზე, რუსეთის სამხედრო ბაზებზე, ჟენევის ფორმატის მნიშვნელობაზე, ასე შემდეგ. მოკლედ სწორი განცხადებები, დეკლარირება კიდევ ერთხელ კურსის, მაგრამ რამდენად იყო ეს საკმარისი არსებული კონტექსტის გათვალისწინებით და იმ განცხადებების ფონზე, რაც 1 და 2 დღის წინ კეთდებოდა რუსეთის ფედერაციისგან. კი, ეს არის მნიშვნელოვანი ფორუმი, რომელიც დიდი ხანია 15-16 წელი არსებობს, შეიძლება ვთქვით, და კარგია რომ ეს ფორუმი არის ჩვენ არჩენებული, ვიზიტორების დონე საკმაოდ მაღალი არის და ის რომ ამ ფორუმში მონაწილეობის საშუალება აქვს არა მარტო ჩვენ ევროპელ პარტნიორებს, არამედ ასევე პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებს ძალიან კარგია, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის ძალიან სამწუხაროდ ეს იყო მეგონი პირველი წელიწადი, როდესაც ოპოზიციის არც ერთი წარმომადგენელი არ იყო თვითონ პანელებზე წარმოქმნილი სპიკერებად, ანუ გამოსვლებად და ესეც კარგად მეტყველებს ქართული ოცნების დამოკიდებულებაზე. ანუ ამას ოცნება წყვეტდა? კი, რა თქმა უნდა, იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზები და ისინი წყვეტდნენ უნიკალურ. პირველი შემთხვევა მე ბევრჯერ ყოფილი ვარ ამ კონფერენციაზე წარსულში სპიკერი, ეხლა ჩემზე არ არის მარტო არც ერთი ოპოზიციის წარმომადგენელი, ან თუნდაც ოპოზიციურად განწყობილი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი არ იყო ახლა ეს დავანებოთ ამას თავი ეს ქართული ოცნების სიმბისე იყო და სხვა, მაგრამ ეს არის კარგი შეგრძნება იმისთვის, რომ ჩვენ ვესაუბროთ ჩვენს პარტნიორებს ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც ქვეყანაში გადავალებული, ვესაუბროთ საქართველოს ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაციის აუცილებლობაზე, ეს იყო ერთი მთავარი გზავნილი ჩვენი მხრიდან, ოპოზიციის მხრიდან, ჩვენს პარტნიორებთან, ისევე როგორც რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებზე. და შესაბამისად, ესეთი ფორუმები, რა თქმა უნდა, მომავალშიც უნდა გაგრძელდეს და დონე კი ბატონო, რამდენად სწორად გამოიყენა დღეს ხელისუფლებამ ტრიბუნა, რამდენად ადეკვატურად რეალობასთან? აქ ის გამოსვლები, რომელიც ეხებოდა ბუნებრივია დემოკრატიას, შიდა რეფორმებს და სხვა, რა თქმა უნდა, არ იყო სრულფასოვანი, იმიტომ რომ არ იყო მონაწილეობა ოპოზიციის და შესაბამისად არ ისმოდა ოპოზიციის ხმა, თუმცა ჩვენ ვცადეთ მაინც კითხების ფორმით ეძავაშლებები და
აჯერება გამხსნელ სიტყვებს იქ ყველა სწორი talking point-ი რასაც ქვია, ანუ გზავნილი იყო განმერებული, მაგრამ ჩვენ ვიცით უკვე შევეჩვიეთ ამას, რომ გზავნილების დონეზე ხშირად ხელისუფლება სწორ რაღაცებს ამბობს, მაგრამ სამწუხაროდ ქმედებებში არის ხოლმე პრობლემები და ეს არის სწორედ ერთ-ერთი ისაც ახასიათებს ქართულ ოცნებას, რომ სიტყვა სხვა არის და საქმე სხვა არის. კარგი და ბოლოს მინდა გთხოვოთ შეფასება იმ ვიდეო კადრების, რომელიც დღეს გავრცელდება და გავრცელდა, რომელიც ეხება 20-21 ივნისის ღამის მოვლენებს და სადაც ჩანს, რომ მოლაპარაკებებზე საუბრისას იწყება ცრემლსადენი გაზის გაშვება. ნიკა მელია ამბობს, რომ ეს მას აძლევს გარკვეულ უპირატესობას. მიუხედავად იმისა, ყოველ ჯერზე როცა ამ ფაქტს ვახსენებ, ვამბობ, რომ ამ დროს პარლამენტის ჭიშკართან იყო გარკვეული დაპირისპირება. თქვენთვის რა პოლიტიკური მნიშვნელობის არის, რა სამართლებრივი მნიშვნელობის არის ვიდეო, რომელიც ნახეთ დღეს? ეს ვიდეოა ის და ჩვენ ყველა ჩვენი თვალით ვიყავი მეც ტერმინს ეძებოდა ზუსტად ასე ხდებოდა რა თქმა უნდა იყო რა თქმა უნდა დაპირისპირება და შეტაკება ამ ცილე აგრესიული ჯგუფის და პოლიციელებს შორის რა თქმა უნდა მეორე კითხვა არის პოლიციას რატო გარეთ პერიმეტრის და რატო არ იყო ჭიშკრის შიგნით მაშინ არაფერი მსგავსი არ მოხდებოდა და მას მერე რაც მოხდა პოლიტიკური ლიდერების ინტერვენცია მათ შორის ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მხრიდანაც ხალხი დააშოშმინებია ისინი გაჩერდნენ ეს ყველა ჩვენი თვალით ნახეთ თუმცა ბოლოსკენ უკვე იმერება იყო დაშოშმინებული და ეგ არის ეს ეპიზოდი, როდესაც მოლაპარაკებებისთვის ემზადება რამდენიმე ადამიანის შესასვლელად და ისინი ესაუბრებიან თავის მომხრეებს, რომ დაემოდონ თანამ გამოვლენ და მერე უკვე გადაწყვეტონ რა უნდა ქნან და ამ დროს იწყებს სწორედ ხელისუფლება ცრემლსადენი გაზის და მერე უკვე რეგისტრის გამოყენება. ანუ ეს არის სწორედ პრობლემა, ერთ-ერთი მთავარი კითხვა. ნახარი ესთან რომ რატო გამოიყენა მან ძალა, მაშინ ამის საჭიროება არის. რატო ისროლა მან ეს მისი ბრძანებით ეს ცრემლსადენი გაზი დემონსტრანტების ბოლო რიგებში და არანაირი საფრთხე არ მოდიოდა. რატო არ მისცა გაფრთხილება არავის? იქ ხედავთ ვიდეოზეც, როგორი გაოცებულია ხალხი, როდესაც მისმის გასროლის ხმა და მე ხვდებიან რომ ეს არის ცრემლსადენი გაზი. ეს არის ყველაფერი ის და დიწვევს მის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას. ასე რომ მას არ გაუწია ბრძანება, კიდევ უფრო ამძიმებს მის მდგომარეობას. იგი ვიღაც არა ავტორიზებულდა პირდაპირ. დიდი მადლობა. მადლობა სერგი კაპანაძეს უსმენდით ბათუმიდან პირდაპირ ეთერში. აქვე უნდა ვთქვა, რომ ჩვენ გქონდა თანხმობა ქართული ოცნების წევრისგან ნინო გოგუაძისგან, რომელსაც ასევე სიამოვნებით დაუთმობდით ეთერს და ვასაუბრებდით დღევანდელი დღის ამ ძალიან მნიშვნელოვან ფორუმზე, თუმცა სამწუხაროდ ეს ჩართვა ვერ მოხერხდა ტექნიკური მიზეზებით. მე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ამ კითხვებზე რაც არსებობს 20-21 ივნისის ღამის აქციასთან დაკავშირებით თქვენ დღეს მოისმენთ პასუხებს უშუალოდ შინაგან საქმეთა მინისტრისგან. გიორგი გახარია იქნება თოქ-შოუ რეაქციის სტუმარი, რომელიც დაიწყება ზუსტად 8 საათზე. დღის ამბები 4-ზე კი ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.